სიგაზე ამას ყველაზე. საქსტატი განაგრძობს აქტიურ სამუშაო შეხვედრებს ინფორმაციის მომხმარებლებთან. გასული ორი დღის განმავლობაში ჩვენ გვქონდა გასვლითი სამუშაო შეხვედრა იმერეთის, ასევე რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის ადგილობრივი მმართველობისა და თვითმმართველობის ორგანოების წარმომადგენლებთან. შეხვედრის ფარგლებში მათ მივაწოდეთ ინფორმაცია საქსტატის პრიორიტეტული განვითარების ძირითადი მიმართულებების შესახებ, ასევე ვიმსჯელეთ ჩვენს მიერ ბოლო პერიოდში შექმნილი პროდუქტების და განვითარებული სერვისების შესახებ და მოვახდინეთ იმის იდენტიფიცირება, თუ რა ინფორმაციის საჭიროებებს განიცდიან მუნიციპალიტეტებში, რათა ავსახოთ ისინი ჩვენს სამომავლო გეგმებში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებისათვის ის ინფორმაცია და ისეთ სახით წარმოდგენილი, ისე მარტივად წარმოდგენილი, როგორსაც დღეს საქსტატი წარმოადგენს, საქსტატის აპლიკაცია იქნება, ვებგვერდი იქნება თუ სოციალური მედიის საშუალებებით, ძალიან მარტივ ენაზე არის მისაღები ის აუცილებელი ინფორმაცია, რაც ჩვენ დაგეგმარებაში გვიწყობს ხელს. მე რწმუნდით, ეს არის ერთ-ერთი ძირითადი ბერკეტი, რათა ჩვენ მუნიციპალიტეტის აღმასრულებლებმა, მერებმა და შესაბამისად სამსახურებმა სწორად დაგვგეგმოთ, ან რაღაც ანალიზის საფუძველზე გამოვასწოროთ რაღაც შეფერხებები, რაც მუნიციპალიტეტს გააჩნია საპროგნოზო მონაცემებიდან გამომდინარე. შესაბამისად, მე ძალიან დიდი მადლობა მინდა საქსტატს გადავუხადო მთელ ჯგუფს, ძალიან დიდ გუნდს და მე კიდევ მოლოდინი მაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი ინფორმაციის საშუალება გვექნება, უფრო მარტივად მისაღები და უფრო მეტ შედეგს მოგვცემს ეს ჩვენს საქმიანობაში.